ხალხის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა, ძვირფას რადიო მსმენელებო. Დღეს ჩვენ სასაუბროთ ძალიან მნიშვნელოვანი თემა ავირჩიეთ. Ამ თემას არაერთი გადაცემა ადრეც მიუძღვენით, მაგრამ ეს იმდენად საჭიროა საუბარი ამ თემაზე, რომ გადაცემების რაოდენობით არ შემოიფარგლება აქტუალობას, ვერ შეამცირებს გადაცემების რაოდენობა. Მე ასე ვთვლი, ეს არის ოსტეოპოროზი, დაავადება, რომელიც ასოცირდება ძირითადად ასაკთან, თუმცა ახალგაზრდა ასაკში შეიძლება სხვადასხვა მიზეზების და გამო მოხდეს და სამწუხაროდ ირჩევს ძალიან ისე აქტიურად მანდილოსნებს უფრო მეტად. მაგრამ ეს არ არის ასეთი კატეგორიული მიმართულება, რა თქმა უნდა, მამაკაცებსაც ემართებათ, მაგრამ პროცენტულად მაინც მანდილოსნების პრობლემა არის. პრობლემა, რომელიც იწვევს მე უამრავ გართულებას და ჩვენ გვინდა კიდევ ერთხელ მივამიხილოთ ეს პრობლემა, განვიხილოთ მისი გამომწვევი მიზეზები, დღევანდელი დიაგნოსტიკის საშუალებები და რაც თავარია პროფილაქტიკა. ძვირფასო რადიო მსმენელებო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მე ასე ვთვლი. ამ თემაზე სასაუბროთ მოვიწვია ქალბატონი, რომელიც მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან გიყვართ ძვირფას რადიო მსმენელებო, ვიცი, რომ კითხვები იქნება უამრავი, იმიტომ რომ ქალბატონ ნონოს გამორჩეულად ახასიათებს ძალიან მიზნობრივი ესეთი კონკრეტული პასუხები თქვენ შეკითხვებზე და თქვენ ეს ძალიან მოგწონთ. თბილისის ცენტრალური საავადმყოფოს ექიმი რევმატოლოგი, მთავარი სპეციალისტი ქალბატონი ნონო ტატეშვილი არის გადაცემის სტუმარი და მოგესალმებით ქალბატონ ნონო. გამარჯობათ ქალბატონი თამარ. დიდი მადლობა რომ მობრძანდით. ვისაუბროთ ამ მეტად მნიშვნელოვან პრობლემაზე. მე კი ძვირფასო რადიო მსმენელებო შეგახსენებთ, რომ თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიო ერთ სტალღაზე FM 102.4, 240-91-92, 240-92-92. ქალბატონ ნონო, მოდით კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, გავნმარტოთ მაინც რა არის ეს ოსტეოპოროზი, რას ეძახით. ქალბატონ თამარ, ძალიან დიდი მოთხოვნილება არის ხოლმე საერთოდ პაციენტებში, რომ პაციენტი, რომელიც მიღებაზეა ექიმთან, აუხსნას, რა არის ოსტეოპოროზი. მითუმეტეს ქალბატონები, როგორც თქვენ ბრძანეთ და ძალიან სწორედ ბრძანეთ, მანდილოსნები, მოდით ასე ვთქვათ, ასაკი 45 წლის შემდეგ, იმიტომ რომ გახალგაზრდა ეს ასაკი, იცით. ოსტეოპოროზი არის, საერთოდ მოდით ვთქვათ, რა არის ძვალი. ძვალი. კი ბატონო, და მე უფრო ადვილად გავიგებ რა არის ოსტეოპოროზი. უფრო ადვილად გავიგებთ რა არის ოსტეოპოროზი. ძვალი, ისევე როგორც სხვა ორგანო, არის ცოცხალი ქსოვილი, რომელსაც აქვს აღდგენის უნარის და დაშლის უნარის. ეს ორი პროცესი, აღდგენა, დაშლა, ისევ დაშლა, ისევ აღდგენა, ეს ადამიანებში მიდის და გარკვეული ასაკის შემდეგ ეს პროცესი, აი ესე უხეშად რომ ვთქვათ, უახლოვდება იმ პერიოდს, რომ აი ეს აღდგენა ცოტა ძნელად ირღვა, ცოტა სწორება დაშლასა და აღდგენას შორის. აი სწორედ ეს პროცესი არის ოსტეოპოროზული პროცესი, როდესაც ძვალი კარგავს თავის მინერალურ მასას და ძვალს აღარ შეუძლია შეასრულოს ის ფუნქცია, რაც მას ავალია. და რა ფუნქცია ავალია ძვალს? ძვალს ავალია ფუნქცია ის, რომ ძვალში გვაქვს ძვლის ტვინი, ერთი, ძვალს აქვს თავისი სისხლძარღვები, ძვალი იჭერს კუნთს, ხო მართალია, რითაც ჩვენ გადავაადგილდებით და ბოლოს ძვლის საფარველი სახსარცა სტრუქტურასაც ადგენს და ჩვენი სახსრების. ძალიან ბევრს ეშლება დეფორმირებული ოსტეოართროზი და ოსტეოპოროზი. ეს ორი სულ სხვა პროცესია, იმიტომ რომ ართროზული პროცესის დროს პროცესი მიდის ხრტილში, სასახსრე ხრტილში და სახსრის ხრტილი კარგავს იმ ძირითად შემადგენელ ნაწილს, პროტეოგლიკანს, რომლითაც ჩვენ ვარსებობთ და მოძრაობთ. ანუ აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეიძლება ოსტეოპოროზი საერთოდ არ იყოს გამოხატული, მაგრამ ხრტილოვანი ნაწილი იყოს დაზიანებული. რასაკვირველია. ქალბატონ თამარ, მაგრამ როდესაც ჩვენ ახლა ოსტეოპოროზზე ვლაპარაკობთ, აუცილებლად უნდა გავარჩიოთ ორი მომენტი. არის პირველად ოსტეოპოროზი, ჩვენ მსვენებისათვის მოდით ასე ვთქვათ, რომ ეს არის პირველადი, რომელსაც ჰქვია იდიოპათიკური ოსტეოპოროზი.
იმისათვის რომ ადამიანს აი თქვენ ბძანეთ ქალებში, ქალებშიაც, კაცებშიაც, მამაკაცებშიაც ოსტეოპოროზის პროცესი ეს ხანგრძლივი პროცესია და თეორიულად დამტკიცებულია რომ 2-4%-ამდე იკარგება ეს მასა ერთი წლის განმავლობაში და იმისათვის რომ მთლიანად ჩამოყალიბდეს ოსტეოპოროზული პროცესი რასაც ჩვენ მოხუცებულობით ოსტეოპოროს უეძახით, აი პირველად ოსტეოპოროს, ამას უნდა 8-9 წელიწადი. მაგრამ მოდით გავარჩიოთ ახლა თქვენ ისევ თქვენ ბრძანეთ და იმიტომ ძალიან კარგად ბრძანეთ. მოდით გავარჩიოთ ქალთა ასაკი და გავარჩიოთ მამაკაცთა ასაკი. ქალებს აქვთ მენოპაუზალური პერიოდი. Menopauzis periodში ეს პროცესი ძალიან აქტიურია. Აიცით, რეზორფცია დაკარგვა ძვლის მასისა უფრო ადვილია და უფრო სწრაფია, ვიდრე წარსულ წლეებში, სადაც სწორედ ქალბატონებმა უნდა იცოდნენ, რომ უნდა მივიდნენ ექიმთან და პრევენციული ღონისძიებები ჩაატარონ, სანამ ეს მომენტი დადგება. Და ავიღოთ მამაკაცთა სქესი. Ну, ავიღოთ ქართული პოპულაცია, ქალბატონთა მარ ქართულ მამაკაცებს უყვართ ალკოგოლი, ქართულ მამაკაცები არიან მწეველები, ქართული მამაკაცები არიან გურმანები, ხო? ყველა ეს პროცესიც და ამიტომ აი ამ ოსტეოპოროზულ პროცესს ჩუმ ეპიდემიას ეძახიან. ჩუმი ეპიდემია მოგეპარება, კარგად ახარ და უცებედად მოხდა ის, რომ მოვიდა სახლში და უცებედად სრულიად სწორ ადგილზე, ან ქუჩაში. არაფერს ფეხი არ წამოყრა, დავარდა და გაიტეხა. გაიტეხა ან ხერხემლის რომელიღაცა მალა, ან გაიტეხა ბარძაყის ძვალი, ან გაიტეხა ნეკნი რაღაცა უხერხული მოძრაობის დროს, მაგრამ უფრო მეტად ეს არის ხერხემლის მალა. საყრდენი მალა და ბარძაყის ძვლები, რომელზედაც ჩვენ ალბათ ვიჭერთ ჩვენ სხეულის. ძალიან თვალსაჩინო არის, ახლა ჩვენ არ გვაქვს ამის საშუალება, რომ ვაჩვენოთ, მაგრამ ჩვეულებრივი ძვალი და ოსტეოპოროზული ძვალი როცა ხედავს ადამიანს, იმდენად თვალსაჩინოა. იმდენად განსხვავება, რომ არც არის საჭირო თითქოს იყოს სპეციალისტი, რომ ნახო, რომ ეს ძვალი არის სულ სხვაგვარი და ეს სხვაგვარი და რატომ არის მოტეხილობა აი ამ ოსტეოპოროზულ ძვალში ასეთი. იცით რა არის, ქალბატონ თამარ, ამ რამდენიმე ხნის წინათ იუგოსლაველი პროფესორი იყო ჩამოსული საქართველოში, მე მინდა ეს მოსახლეობის ის თქვა, ძალიან ახლა თქვენ შეეხეთ არაჩვეულებრივად კარგ თემას, აი ეს ილუსტრირებას ამ ძვლის სტრუქტურისა ნორმალური და ეს და თქვა ასეთი რამ, რომ იუგოსლავიაში აციცით ჩვენი მოვალეობა ექიმ რევმატოლოგების, რომ ადამიანებს, პაციენტებს უფრო დიდი დრო დაუთმოთ მიღების დროს, ავუხსნათ დაავადების არსი, რაში მდგომარეობს დაავადების არსი. აი ეს ტრაფარეტულად ქტკივა, დავნიშნე წამალი და ის. აი ახლა თუნდაც ვლაპარაკობთ ოსტეოპოროზე. ჩვენ ვილაპარაკეთ ახლა აი ამ პირველად ოსტეოპოროზზე. მაგრამ ქალბატონ თამარ, აუცილებლივ უნდა გარჩეული იყოს მეორადი ოსტეოპოროზები, რომელიც მიდის როგორც თამხლები. Problema სხვადასხვა დაავადებებია. Და უცოდ უნდა ჩამოვთვალოთ ჩვენ ეს დაავადებები, უნდა იცოდნენ და გავახსენოთ. აუცილებელი. პირველი, ეს არის შაქრიანი დიაბეტი. მეორე, ეს არის სიმსივნური დაავადებები. აი თქვენ ბძანეთ ახლა უკაცრავად შეგაწყვეტენ შაქრიანი დიაბეტი, რომელიც ასევე უდიდესი პრობლემა არის არამარტო ქართველებისთვის, რაღაცა მთელ მსოფლიოში. ანუ შაქრიანი დიაბეტი მატულობს და ზოგადად ტენდენცია არის მომატებისკენ, შესაბამისად შაქრიანი დიაბეტი ნომერი პირველი პრობლემა ძვლების სტრუქტურისთვის და აქ არის ოსტეოპოროზი. ერთმანეთთან მჭიდროდ კავშირში ეს ორი საკმაოდ გავრცელებული დაავადება და აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ საჭიროება საუბრისა, საჭიროება ახსნა გამარტივების მისცემის არის ძალიან აქტუალური. ეს არის შაქრიანი დიაბეტი. მეორე პრობლემა ეს არის სისხლის დაავადებები, უფრო მეტად ანემია. მესამე ეს არის ონკოლოგიური დაავადებები და ქალთა ასაკში
ძუძუს სიმსივნის დროს ძალიან ხშირად ხვდებით ბარძაყის ყელის მოტეხილობებს და საერთოდ ძვლის ამ ოსტეოპოროზული პროცესის და გამო. ფარისებური ჯირკვალი და არა მეორადი პროცესი, და არა ინტენსიური პროცესი, ოსტეოპოროზული ხომ შემთხვევაში, ანუ ოსტეოპოროზი შეიძლება შენ საერთოდ ოსტეოპოროზი აქტიურდება ასე. რასაკვირველია, ოსტეოპოროზი აქტიურდება. ფარისებური ჯირკვლის პრობლემები, პარათიროიდული ჰორმონის დეფიციტის და გამო და და ბევრი-ბევრი სხვა დაავადებები. ძირითადად ჩამოთვალით რომ ის როსაც ბევრი-ბევრი სხვა დაავადებები. ნომერი პირველი მაინც არის როგორც თქვენ ძანი ჩაქრიან დიაბეტი და მე აქვე იქ რახანეს ენდოკრინოლოგიური პრობლემა საკმაოდ ხშირი არის ფარისებრი ჯირკვალით ძალიან აქტიურია ასეთ სიტუაციაში. ქაბატონ თამარ, როდესაც ჩვენი დიაგნოზი ფორმდება და პაციენტს ჩვენ უსვამთ ამ დიაგნოზს სანამ კლინიკაზე გადავალთ, ჩვენ აუცილებლივ და დავწეროთ ეტიოლოგია ოსტეოპოროზი. ეს არის პირველადი ოსტეოპოროზი, იდიოპათიკური ოსტეოპოროზი, ეს არის მენოპაუზალური ოსტეოპოროზი, ეს არის საშვილოსნოს ექსტრევაციით გამოწვეული ოსტეოპოროზი, ოვერექტომია საკვერცხის მოხსნის შემდეგ განვითარებული ოსტეოპოროზი, ოსტეოპოროზი ენდოკრინული დაავადებების დროს, ოსტეოპოროზი სისხლის დაავადებების დროს და ონკოლოგიური დაავადებების დროს. ამისი აღნიშნა აუცილებელია და ბოლოს და ბოლოს ჩვენ ლაპარაკობთ ოსტეოპოროზე, ჩვენ ლაპარაკობთ ექიმი რევმატოლოგი ლაპარაკობ ამ ინფორმაციას ვაძლევ ჩვენ მსმენელს და მე ექიმი რევმატოლოგი რომელსაც სულ საქმე მაქვს ჰორმონალურ პრეპარატებთან, ხო, წამლის მიერი ოსტეოპოროზი, ხო, ეს არის წამლის მიერი ჰორმონალური ჰორმონზე დამოკიდებული ავადმყოფები აუტოიმუნური დაავადებებით. რასაკვირველია, ჩვენ ამ ავადმყოფების როგორი პატრონაჟი გვინდა, რომ ამ ავადმყოფებთან ერთის მხრივ ჩავატაროთ ჰორმონალური თერაპია, ხო? ეს არის რევმატოიდული არტრიტი და სხვა დაავადებები, რომლებიც ჰორმონს მოითხოვენ, ჰორმონკურნალობას როგორც ბაზისური პრეპარატისა. და მეორე, რომ გაუფრთხილდეთ იმასაც, რომ იქ არ წავიდეს ასეთი მასიური ოსტეოპენიური სინდრომი. კი ბატონო, კაბატონო, ახლა ჩვენ რომ მოვასწროთ ყველაფერი, რაც ოსტეოპოროზს შეეხება, მოდით ვთქვათ რა დიაგნოსტიკის საშუალებები არსებობს. ანუ იძლევა თუ არა ინფორმაციას და რა დონეზე იძლევა ინფორმაციას, სისხლში კალციუმის განსაზღვრა შეგვიძლია თუ არა მხოლოდ ამ საშუალებით, ამ ანალიზით ვთქვათ რამე ოსტეოპოროზის ირგვლივ, თუ აუცილებელია უფრო ღრმა კვლევები დაწყებული მარტივიდან, დამთავრებული უფრო სერიოზული გამოკვლევით, ანუ თან მივიდეულოთ თქვათ აი ამ გამოკვლევის მეთოდებზე. ძალიან კარგი კითხვა მომეცით, მე ამას რასაკვირველია შევეხებოდი და უნდა ახლა ითქვას. აი სწორედ პრევენცია ოსტეოპოროზისა არის ის, რომ ყველა ქალბატონი ძალიან გაახალგაზრდა ეს ასაკი 35 წელი, 40 წელი. დღეს ამისი საშუალება არის. ყველა კლინიკაში, ყველა რევმატოლოგიურ კლინიკაში, სადაც ექიმი რევმატოლოგი მუშაობს, ყველა ენდოკრინოლოგიურ კლინიკაში ამ გამოკვლევას ქვია ოსტეოდენსიტომეტრია, რომელიც პერიფერიული ძვლების ოსტეოპოროზულ ნაწილს გვაძლევს. აი რა დეფიციტია მინერალური საფარველისა. მეორე ნაწილი, როდესაც ჩვენ მივდივართ ძალიან რთულ დაავადებებზე და გვჭირდება უფრო დიაგნოსტიკა, ძალიან ისეთი მყარი, ეს არის დექსა, ასეთი კვლევა, ეს არის რენტგენოლოგია ოსტეოდენსიტომეტრიით. ეს არის უტყუარი მეთოდი. და მესამე მეთოდი, თქვენ რასაც ბძანეთ, ეს არის კალციუმის განსაზღვრა სისხლში, კლინიკური ლაბორატორიული კვლევები, მიმდინარეობის და მიხედვით, შაქრის ბალანსი, ავადმყოფი, რომელიც გეუბნება, რომ შაქრიანი დიაბეტი აქვს, და ავადმყოფი, რომელიც გეუბნება, რომ მე შაქრიანი დიაბეტი არ მაქვს, ის მაინც უნდა იყოს გამოკვლეული ხომ ამ დაავადებაზე და ძალიან ბევრი რამ.
Ai stit cămis, nu rasa cu irulia, irul rixi, si sclisair tu analizi, irul rixi, clinica, romasac guazle, savant, romasac ce înveți au prăpta auțilebli. Auțilebli, auțilebli. Cargit, când nu găceam o toaletă, este că rentgenologul prostos, anu, irul e, dar bicola se marti, vișe, izirba, e, ca să arana, e, momza de pasro marsaci, roi, să-și uzgă, o lam gaike, tos nebismero, nebismero, asa, și bro, tarare, auțilebli, da, aris, când e, calpat, nebismero, salbat, o să-ți hotme, ia se, e, jobi, romasac, mi-a ucorat, că bătura de ormul s-a hotit, e, mai. Ce nu se movi pe arglebit, holuda me vambop, es iskuleve, biaromelic prevențiula, tu da, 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 rentgenologii uriculeva, SRIS, MRI culeva, magnetul rezonanță uriculeva. Da, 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 unișnă zeboli, sunt preparate. Dacă mă interesează zeboli, am avut creosaur, osteoporoze, ai niște mecanisme, ras, uzuel, os, da, am avut și atoro, zlebi susticon, da, nu-i dam azi nimic. Gibatono, gibatono, Zalian din Madlubas, Mugar Seneb Tamkit, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ზებოლი არის ანაბოლური გორმონი და ის როდესაც მკურნალობას შევეხებოდით, სწორედ ანაბოლური იქ აღნიშნავდით ანაბოლურ გორმონს. ანაბოლური გორმონია, ქალბატონ თამარ, რომელიც სწორედ ამ ასაკშიაც ენიშნება თავანდყოფებს. ეს არის ჯერ ისე იმუნოსტიმულატორი. ეხლა ესეთი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს იგი იმ ოსტეოპოროზულ პროცესს არ შეაჩერებს, ეს მაგრამ ავანტყოფისთვის იგი схემაში, სამკურნალო схემაში დასაშვები პროცესია და ანუ სამკურნალო პირველი რიგის პრეპარატი არ არის, მაგრამ კომპლექსში პირველი რიგის პრეპარატებთან ეს არის ანაბოლური გორმონი, ეს არის ზებოლი, რეტაბოლილი, ნერაბოლილი და სხვები. დიახ, ამიტომ ნერვოპათოლოგს რომელმაც დანიშნა ეს პრეპარატი თავი აი ასაკის თქვა პაციენტმა 84 წლის, ალბათ გაითვალისწინა ეს ყველაფერი და იმიტომ დანიშნა. კარგით, კიდევ ერთი სვანელი ყავს, გისმენთ. Alo. Kismet Kalbaton. Gamarjoba. Kalbaton, Tamar, qela gadatsema susmenda. Kalbaton, nunus rota itsets, su qoveltis zivar. Tkven masatsmena da ai akhla susmen Kalbaton. Nunus, didi madloba Kalbaton, nunus. Ja, vitsi rom zalen giqvart Kalbaton. Madloba. Tkven saubaritski mgonia ro ai ratsat metqis, amas akhla is misholis metki. Ve pirveliksi glaukomiani usinats tvar. Da. Sul da ma vitu qekhva mkhedoba, ise dgomareba și cam acum două ritele mele barba pe saxarma. Dar la schimb că romaris, ai ikmt kioda, malebi, i se ti sam sa horim kundarom, mudmi, mudrava și uica, imem judomiari, arasa de sarto pilvat. Ucva, da vi hareda, kami kauda, celi vehar, kami hareda, iki dan dat ca voli, eski de ahalga da vi havi alba, tot sta cu meditlis, sumat ohebda isteli se sare mere vizelavdi, kami mi da vizelavdi periodul. Arasa de scamu kuleva ze ekim თან არ ყოფილა, მაგრამ აი სორი წელი თვითონ აი სიცივის გამო, სიბერის გამო, რის გამო ორივე მენტბაზაყის აღსარის საშინლად დამიკავა, რომ სახელდა ვეღარ გავდივარ, კიბეებზე თვითო საფეხურის ჩასვლად არ შემიძლია. ტექსამილის ნემსებით გავიკეთეს სამი მეტი საშუალება არ მქონდა, დიკლობერნიც, დიკლაკის მალა ვოსხმარობ, ახლა ალიზანს ხმარობ, აზიფრექსით მიიღე, მაგრამ ახლა უფრო ყველაზე ძალიან დავკოლწები ქალბატონო ნუნო. დიახ. მე აშკარავს ვგრძნობ, რომ აშკარად ერთი ფეხი დამიპატარავდა და ოთახში რომ დავდივარ უკვე კოჭლი ვარ, ასე მგონია. და ახლა ამ წუთში მაწუხებს ყველაზე ძალიან უფრო მეტად მხრის საცარის დაემატა ამ ტკივილს. აი ხახელს ვერ ამ ვერამიწემია ზევით ეს ტკივილები მეჯბარდაკისას შემიმცირდა ამ ტკივილს, მაგრამ მთელი რამე მხრის საცარი არ მაძინებს. ვერცერთ მხარეზე ვერ ტრიალებს.
ისე დღეში მაგდებს რომ თეთრად დღიწით ისე არ მდგება ხამ ემთხება ძალიან ახლა მწუთში ვხმარობ ალიზანის მალამას ცხენის მალამას ემასწავლის მაგრამ დავითი მიკეთებს რა მე თუ არა არ ვიცი ქალბატონო ნუ მე გლავკომიანი ვარ და ახლა მიტკითხულმე მეზობელმა მასწავლა მაგრამ დიპროსპანს იკეთებს ამ თვეში ერთხელ და ძალიან მიყუჩებს რომ ტკივილებს და გაიკეთეო მაგრამ დიპროსპანის უკუჩვენებაში ჩემ ახლობელმა წაიკითხა რომ გლავკომიანისთვის არ შეიძლება რატომ მაშინ შეიძლება ან ამბენის ნევსები ხოლო რაღაც ამ წუთში რა გაინტერესებთ რომ ჩამოგვიყალიბოთ გენაცვალი თქვენ არ ქალბატონ ამენის დასახელების უფლება გაქვთ მაგრამ გამიწიეთ ანგარიში მე მარტო ხარ არა მე გიპასუხებთ გიპასუხებთ დიახ მე ძალიან ყურადღებით მოგისმინეთ თქვენ და დიახ კიბატონო იცით რა არის დიპროსპანის გაკეთებას მე თქვენ არ გირჩევთ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ყოველ თქვენ წინადადებაში პირველ დებიუტის სახით მიდის ის რომ თქვენ გლავკომა გაქვთ. დიპროსპანი თქვენ გლავკომაზე იმუშავებს და ამიტომ შეიძლება თვალის პრობლემა უფრო გაგერთულდეთ. ამიტომ რასაც თქვენ ბრძანებთ, რა ჩივილებიცა გაქვთ. ეს არის ალბათ ოსტეოპოროზიც რასაკვირველია, მაგრამ აი თქვენ ბრძანებთ რომ უკვე დააკოჭლდით, უკვე გაძვლის გადა. ეს არის დეფორმირებული ოსტეოარტროზი, კოქსარტროზი, მენჯის ორივე მენჯბარძაყის აღსრის არტროზი. თქვენ უნდა შეარჩიოთ რომელიმე ისეთი ლაითი პრეპარატი, აი სუსტი პრეპარატი, რომელსაც მუდმივად მიიღებთ. მუდმივად და ტკივილს დაგიყუჩებთ. ასეთი პრეპარატებია დღეს აი თქვენ გაგიკვირდებათ, მაგრამ პარაცეტამოლი, პარაცეტამოლი. პარაცეტამოლი, კი, აქ მე რადიოში მოისმენი, მე მარტო რადიოს მოწონაში. პარაცეტამოლი მიიღეთ, პარაცეტამოლი. მაგრამ პარაცეტამოლი სიცხეს ერთი წუთით მაცალეთ, სიცხის დამწევი საშუალებაც არის პარაცეტამოლიც ამ სიტუაციაში, რაც თქვენ ბრძანეთ, იმასედაც მოგიხდებათ, მაგრამ დოზა ცოტა უნდა შევცვალოთ. პარაცეტამოლი არის 500 მილიგრამიანი. თქვენ აიღეთ, დილით დალიეთ 1000 მილიგრამი, ცოტა თუ გაუფლიანდით, აბსოლუტურად არაფერი არ არის, თქვენ ის ძალიან დიდ შეღავათს მოგცემთ. დიპროსპანს თავი დაანებეთ და აუცილებლივ მალამოს, რაც თქვენ ბრძანეთ, მალამოები, ნუ ეხლა ის მალამო, ის ცხენის მალამო, რომელიც თქვენ ბრძანეთ. კი ბატონო, ეხლა ძალიან ხმარობენ და ხო, ამას ეს საკითხავიც არ არის. თუ თქვენ ქსიამოვნებთ მისი წასვლა, წაისვით, მაგრამ კატეგორიულად მე ამას ვერ წაგიკრძალავთ. მაგრამ პარაცეტამოლი მიიღეთ, დიპროსპანს თქვენ სიტუაციაში თავი დაანებეთ და მიიღეთ მილიგრამიანი 1000 მილიგრამიანი დილას ერთხელ ყובהსა მიმართებაში როგორ არის ესე თქვა ქალბატონო ყובის შემდეგ აი ესე დაიმახსოვრეთ რომ მიიღოთ ყובის შემდეგ რომ კიდე დამატებითი პრობლემები არ შეგექნათ რახან რეგულარულ მიღებაზე არის საუბარი რეგულარულ მიღებაზეა საუბარი კარგით ქალბატონო კიდევ ერთ ისმანელი ყავს მას მოსმენოთ გისმენთ კარგით ჯამთელობას გისურვებთ კი ბატონო დიახ მოგესალმებთ ქალბატონო ძალიან მიპასუხოთ იქნება აი როცა წედება კალციუმ მაგრამ მიდრეკილება გაქვს სისხლის შედედებისკენ პროტრომბინის მაღალი პროტრომბინი სისხლის შედედება და კალციუმი შეიძლება თუ არსებობს ისეთი კალციუმის პრეპარატები რომელიც არ იმოქმედებს სისხლის შედედებაზე და რა ჯგუფია ეს ან როგორ არის რაღაც მოვისმინე რომ სუპერ კალციუმი დესამი თუ რაღაც ასეთი არსებობს და კარგი. ქალბატონო, თქვენ ოსტეოპოროზი გაქვთ და ოსტეოპოროზისთვის ხმარობთ კალციუმს? შეგადაშიგ ასაკოვანი ვარ. დიახ. და მჭირდება ექიმის ჩვენთან, მაგრამ რაღაც კალციუმი D3-ის მეშინია მიღება. და მიგდეთ ყური და გიპერტონიული დაავადებებიც გაქვთ, რის გამოც თქვენ კოაგულოგრამას ისინჯავთ და პროტრომბინი მაღალი გაქვთ ხოლმე? დიახ. იცით კითხვა, რომელიც თქვენ დასვით. ძალიან ხშირად ჟღერს კალციუმი და შედედების ფუნქცია. კალციუმი. იცით არა,
ეს ძალიან მწარი აზრია. Ну, кальций უნდა წლები მივიღოთ წლები და შედედების დროც უნდა ისე გახანგრძლივდეს, რომ აგიკრძალოთ кальციუმის მიღება. Кальций D3-ს, რომელსაც თქვენ ახლა ბრძანებთ. ვიტამინი D ეხმარება кальციუმის შეწოვას. Mato miheba argvara, ești nașeit, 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 ești ყოველ დღე კალცი D3 ერთი ტაბლეტი ძილის წინ, აუცილებლივ ძილის წინ, შეეცადეთ იგი ჩაღეჭოთ და რა წყლით დალიოთ. Da, mere ცოტა ხანს დაისვენეთ. Mere ისევ თქვენი შედედება შეამოწმეთ და mere ისევ განაგრძეთ კალცი D3 და ანუ გეშინიათ თქვენ ასაკში ასეთი მდგომარეობა რომ თქვენ სისხლის შედედება ასე იმუშაოს ამ კალციუმმა არაფრით არ შეიძლება ხმაზე გატყობთ რომ გარკვეული ასაკის აბრძანდებით რამდენი წლის აბრძანდებით ქალბატონო კი ბატონო ნუ გეშინიათ მანდ აბსოლუტურად არავითარი პრობლემები არ შეგექმნებათ კარგით ქალბატონო დიდი მადლობა და კიდევ ერთ ისმენელი ყავს გისმენთ გისმენთ Ezidra, roci am utole, zeboli, retaboli, da, da, nerceni, sune, se via, da. Anaboliticuri, tablet, ke via, ana pere, așa, mușuri. Ai romelit la modul, da, tu ar să se vadă. Argi, itua, calbat, noi ți trebuie. Batoni. Batonia, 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 ma patiet. Ici trogorari, ehla anaboluri procesi, romelit sundat avides organism, rogorci imunostimulatori deis, șegitli a cețvalot, aris aseti preparate bire. Retabolili. Doppel Hertz Omega 3 ეს არის თევზის კონით დამზადებული პრეპარატები რომელიც ძალიან კარგად მუშაობს ანუ რეტაბოლილი და Doppel Hertz Omega 3 იგივია ერთი და იგივია მაგრამ თევზის კონია თავისი ფერმენტებით და არ ძალიან ანუ საინექციო ფორმის რეტაბოლილის ნაცვლად შეიძლება კაფსულებია ამ კაფსულებით ჩანაცვლეს კაფსულებით ჩანაცვლეს მისი მიღების წესი არის ერთი პროგრამული დოზა 100 კაფსულა 100 კაფსულას მიიღებთ დღეში ორჯერ ჭამის პროცესში ან ძალიან სწრაფად ჭამის შემდეგ. ჭამის დროს. კი ბატონო, მე იმედი მაქვს რომ ჩაიშნათ ჩვენმა რადიო მსმენელმა და კიდევ არის ერთი კი ბატონო, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, ქალბატონო. გამარ, დიდი პატივისცემა თქვენ და თქვენ სტუმარს. დიდი მადლობა. იცით რა არის? გუშინ მუხლის ზევი ცოტა მხოლოდ მარჯვნი, მარცხენა ფეხზე მარჯვნი. Suliat moulodnelat kheli momixta tu rara metkina davikhete ragatsas is ari kwertskhis khela tu upro meti chimsimde chota gamagrebuli da rbilksovilshi rbilksovelis padlebshi te khai mukhlis tavze da gverdit mukhlis tavze da khot mukhlis tavze ar khteba me adgils miganishneb mukhlis tavze gverdit khoda რა არის მე ხა მე რას გავერკვევი და თან მაინტერესებს რა სპეციალობის ექიმს უნდა მივმართო. გასაგებია. თქვენ აი რაც ნახეთ გუშინ ხელით, როდესაც თქვენ პალპაცია გამტკივნეულია? კი, მტკივნეულია. მტკივნეულია. და როგორია საინტერესოა რბილია, მკვრივია? ძალიან რბილია თუ მკვრივია? ძალიან რბილი არ არის, ცოტა მკვრივიც არის, კვერცხივით, ცოტა. ცოტა კვერცხივით, მკვრივიც. ქალბატონო, ბოდიშის მოხდით მინდა გკითხოთ, წონა თქვენი რამდენია, როგორი ჭარბწონიანი ბძანა? არა, არა, არასოდეს ყოფილვარ. არა ყოფილ ხართ ჭარბწონიანი. არა, და ეხლა პირიქით ცოტა მიდრე კილება გამიხდა მგონი დაკლების. თქვენ დაბეჭდებით შეიძლება თქვათ რომ ეს წარმონაქმნი მანამდე არ ყოფილა და მხოლოდ გუშინ მოხდა ეს ამბავი. არა. ასე ერთბაშად კვერცხეს. მოდნილად რა მოხდა, ვიცი. იმიტომ რომ ეხლა თუ მტკივა, მანამდე ხო ჯერზეთი ხო ბანაობ არა. წავისნევდი რაღაცას. მიხვდებოდით რომ არის წარმონაქმნი ხო? ეს არის წარმონაქმნი, კიდევ ერთხელ მითხარით, მუხლის ზემოთ რბილფსოლში ოღონდ გვერდიდან. ოღონდ გვერდიდან. მუხლის თავი, ესე იგი, თავი რო დამთავრდება, მე მარჯვნივ რო გადავხაზო, თქვა და გვერდით.
გვერდით და ცოტა უკან სიღრმეში. სიღრმეში. ქალბატონო, ამას ქვია. ზურგისკენ, ესე იგი, ფეხის ზურგისკენ. დიახ, დიახ. ეს არის ალბათ ალბათ მე არ ვიცი, ეხლა რასაც თქვენ ბრძანებთ, ამას ქვია ბეიკერის კისტა. Ნამდვილად ეგ არის. და ხან უკან მხარე ახსენა უკვე, ხან მე კონკრეტულად უფრო. ოდნა უკან, დიახ, ოდნა უკან, ეს არის ბეიკერის კისტა. იცით როგორ არის, როდესაც იგი სავსეა ხოლმე, ცოტა გამოიბერება, როგორც ეტყობა ეს გუშინ კი არ გაჩნდა იყო, მაგრამ რაღაცა მოძრაობა გააკეთეთ, შეიძლება დიდხანს იდექით ფეხზე, ცოტა იარეთ ბევრი, ან ძიმი აწიეთ. ეს ამისი გათვლა არ ხდება და ის კისტა ცოტათი გადმოვარდა. აუცილებლი, აუცილებლი თქვენ მაგ მუხს უნდა მოეფეროთ ახლა და მუხს ჩააცვათ სამუხლე ფიქსატორი. სამუხლე ფიქსატორები იყიდება ყველა აფთიაქში, ყველა აფთიაქში. თქვენ ნუმერაციის მიხედვით არის პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. თქვენ უნდა გაიზომოთ სანტიმეტრით თქვენი მუხლი და არ უნდა მოგიჭიროთ იმ სამუხლემ ძალიან და არც უნდა ჩაგივარდეთ სამუხლე. ჩაიცვით და სულ იხმარეთ სამუხლე, როდესაც წევხართლოგინში არ გინდათ, მაგრამ სიარულის მოძრაობის დროს აუცილებლი. ამას ქვია ბეიკერის კისტა, ქალბატონო, ეს არის მყესოვანი კისტა. მსუქანი ჭარბწონიანი თუ არა ბრძანდებით, არა უშავს ესეთი ნაკლებწონიან ქალბატონებსაც აქვთ ხოლმე და უფრო მეტად მათაც აქვთ ხოლმე ეს. Ну გეშინიათ, არაფერი არ არის, თუ არა და თუ ძალიან აქვთ კიდათ, ის კისტა დასაცლელია, თქვენ აუცილებლი უნდა მოგძანდეთ ტექნოლოგიურ რემატოლოგის გარეშე, მაგას ვერავინ აღარ გააკეთებს. დიახ. კარგით. ეს სამუხლე აფთიაქში მიხვდებიან, ხო? სამუხლე, დიახ. არა, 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 არა. მაგარი, ისეთი ნეოპრილის ესეთი ქსოვილი არის, სამუხლეს რო ეტყვით, ის უკვე როგორც ფიქსატორი ისეთები იყო. სამუხლე ფიქსატორი, აი ესე უნდა მიმართოთ. დიახ. კარგით. თუ არ გამივლის, მოვალ თქვენთან. მოგძანდით, მოგძანდით, მოგძანდით. კარგით. კი ბატონო, ეხლა კლინიკაზე რომ არ გადავიდეთ, მაინც რას მიაქციონ ყურადღება და პირველად ნიშნები, ქალბატონო და ასე შემდგომ მერ და მერე თორე დრო წავით. Ну, პირველადი ნიშნები არის, ეს არის ტკივილი. დე, კაპიტან თამარ და ამორჩევით რომელი ძვლები უყვარს, თუ შეიძლება ასე მე. წელი. დე, უფრო მეტად წელი, წელის ტკივილი. უფრო მეტად ეს არის საკროიელარული ზონა რომ იყოს გასაგები ჩვენი რადიოსმენელის ეს ტაფას ეძახიან უკანა ესეთი თეძო თეძოს პროექცია, თეძოს პროექცია და რასაკვირველია ბარძაყის ძვალი, აი და წვივის ძვალი. იცით, სახსრის ტკივილს კი არ გეუბნებათ, პაციენტი გეუბნებათ, რომ აი ეს ტკივა, კუნთის ტკივა. რატომ? ოსტეოპოროზული ძვალი, რომელსაც დაკარგული აქვს თავისი მინერალური საფარველი, ამ კუნთს ვეღარ იჭერს. ხო მართალია? ხო, ბძანეთ ფისი ფუნქცია ჩამოთვალეთ კუნთის დაჭერა. რატომ? ამიოტროფია ხდება. ამიოტროფია, ესე იგი კუნთის განლევა ხდება. ამისთანა პაციენტებს ყოველთვის ესეთი დაკიდებული კუნთი აქვთ. ესეთი შეცვლილი აქვთ ფეხის აი წვივის მიდამოც, ბარძაყის მიდამოც, აი ესე ჩამოკიდებული კუნთებია და ეს ყველაფერი ძალიან ტკივნეულია. ამიტომ ამ ტკივილის გამო მოდის მეორე ძალიან ძირითადი სიმპტომი და სინდრომი, სიმძიმე ქვემო კიდურებში. Ну, აბა წარმოიდგინეთ, ესე იგი, კუნც ვეღარ იჭერს ძვალი ეს და ექიმო, აი საშინელი, ამიტომ არის რომ პირველად ასეთი ავანტყოფი ამ სიმძიმის გამო, ანგიოლოგთან. ანუ მიდის, იმიტომ რომ იცით რა, ახლა სიმძიმის შეგრძნება ქვედა კიდურებში, ვენურ უკმარისობასაც ახასიათებს. თუმცა იქ აი ამ სიმძიმეს კიდე სხვა რამ ახლავს, რაც არ ახასიათებს ოსტეოპოროზს, ხო? ეს შემდეგი პროცესი არის, რომ ამისთან ავანტყოფს უჭირს მოძრაობა. გარკვეული რაღაცა მანძილის გავლის შემდეგ იგი ცდილობს იპოვოს ადგილი
რო დაბრძანდეს ან მიეყუდოს, რომ განტვირთოს ის წელი, ის ფეხი, მოძრაობა. აი აქ დეფორმირებული ოსტეოარტროზისაგან განსხვავებით სტატიკური მოძრაობა და ტკივილი მუხლის სახსარში რო არის ხოლმე, რომელიც აჩერებს არ არის, მას უჭირს გადაადგილება, ვეღარ გადაადგილდება. Da, ზოგადი ადინამია, ქავტონ თამარ, ამის თანა პაციენტი ყოველთვის უხასიათოდ არის, ყოველთვის ნებისმიერ დაავადება, რომლის დროსაც ქრონიკული ტკივილი არის, მუდმივი იწვევს ხასიათის ცვლილებას, გამოსანდონო და ამ შემთხვევაში ისე იგი ეს მუდმივი ხასიათის ტკივილი. ძალიან შველით ამის თანა ავადმყოფებს პოზიციის შეცვლა. ეს არის წოლა, ეს არის დაჯდომა. ყველა ამისთანა პაციენტს რატომღაც ამორჩეული აქვს თავისი სკამი, სავარძელი და ცდილობენ, რომ არ დასხდნენ აი რბილ, ძალიან რბილ კომფორტულ სავარძლებში, იმიტომ რომ იქიდან ადგომაც ძალიან რთულ და ძალიან ისეთი შემაწუხებელ ტკივილს იწვევს, ხომ? ამიტომ ეს არის უკვე თავი ავანტყოფის კეთილმოწყობის ამბავი, როგორ მოაწყობს თავის სამყაროს იმ ბინაში, სამსახურში და ის. მეორე ნაწილი, როდესაც დიაგნოზი ისმება და ჩვენ საქმე გვაქვს ვთქვათ წელის მალების ოსტეოპოროსთან, წელის მალების შემდეგ უკვე მის მოტეხილობასთან, მის აღდგენასთან და ჩვენ აი სწორედ ამ წუთას ამანტყობს კი ურჩიეთ ეს სამუხლე, მაგრამ წელის დამჭერები, ზურგის დამჭერი, ფიქსატორები, ძალიან ხშირად ეს არის ხოლმე სხივმაჯის სახსრის პრობლემა და სხივმაჯის ფიქსატორიც კი არსებობს. ძალიან ეხმარებათ ავანტყოფებს ეს ფიქსატორები. აი პირველი ავანტყოფი იყო, რომ ხრები მტკივა, ხომ მეჯბარძაკე მაწუხებდა ძალიან და ახლა მხარი, მხარი. ესე იგი მხრის დამჭერიც კი არის. არაფერი არ არის, თუკი ეს ფიქსატორის შეძენა შეუძლია სახში ხანდახან ამ ფიქსატორში განტვირთვა გააკეთოს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ოსტეოპოროზული ძვალი სრულიად პროსტრირებული, რასაკვირველია მტკივნეულია. დიახ. და მოდით რომ არ შევეხოთ პრევენციას, ანუ რა უნდა, როგორი ცხოვრების წესით უნდა იცხოვროს ახალგაზრდობიდანვე, თქვენ ბძანეთ რომ გაახალგაზრდავდა ოსტეოპოროზული განსაკუთრებით მანდილოსნებში. კი ბატონო. უკაცრავად ქალბატონ თამარ შეგაწყვეტინეთ სიტყვა. ყველა ქალი, რომელიც ემზადება მენოპაუზისათვის და რომელსაც შეიძლება აი ეს კლინიკური სურათი, რომელიც მე ჩამოვიდა, სრულებითაც არ აქვს, ხომ? ცივილურად უნდა ჯერ მივიდეს, აუცილებლივ ოსტეოდენსტომეტრიაც გაიკეთოს, უნდა გაესინჯოს ექიმ გინეკოლოგს აუცილებლივ. ეს პრე მე სანამ დაკარგავს პრემენსტრუალურ პერიოდს გულისხმობთ? დიახ. და პრემენსტრუალურ მენოპაუზალურ პერიოდს. და პრემენოპაუზალურ პერიოდს, დიახ. და ექიმმა რევმატოლოგმა მას უნდა ურჩიოს ის პრეპარატები, რომელიც მას ოსტეოდენსიტომეტრიის ნუსხით აქვს მიღებული. ეს არის ყველა ძვალი, პერიფერიული ძვალი. რა პროცენტია ექსკორებს ვეძახით ჩვენ, ხომ? თუკი ოსტეოპოროზული სინდრომი მთლიანად არ არის ჩამოყალიბებული, არის ოსტეოპენია, წვივის ძვალზე ამდენი, ბარწყის ძვალზე ამდენი, ხერხემალზე ამდენი. აი ყველაზე დიდი შეცდომა არის, რომ ქალები ერთმანეთს ეუბნებიან, მე ეს დავლიეთ, შენეც ეს დავლიე. არა, წამალი უნდა დაინიშნოს ექიმის მიერ. კი ბატონო, აქვე ვთქვათ, რატომ აუცილებელია ეს? იმიტომ რომ ხარისხები აქვს ოსტეოპოროზისზე, როგორც ყველა სხვა დაავადებას და ამ ხარისხებს ის შეიძლება ვთქვათ ორი ციფრი. ქავტონ თამარ, აი მაგალითად არის დღეს ჯგუფი უკვე დასმული ოსტეოპოროზული პროცესისა, ისეთი მყაყე ოსტეოპოროზისა, სადაც ჩვენ პაციენტებს იდიოპათიკური ოსტეოპოროზის დროს ვამბობ, ვთქვათ, ოვერექტომია აქვს ჩატარებული, ან საშვილოსნოს ექსტრაპაცია და აუცილებელია დავიწყოთ მკურნალობა ბიფოსფონატებით, არის ესეთი ბივალოსი, ასეთი პრეპარატი, ფლასტინი, ასეთი პრეპარატი. აუცილებელი უნდა იყოს დაკითხვა ამისთანა ავანტყოფისა,
ხომ არა აქვს რამე თანხლები დაავადებე. Და სხვათა შორის ბიფოსფანატების ჯგუფი ყველა შემთხვევაში არა, მაგრამ მაინც აი გლავკომიან ავადმყოფებზე ცოტა ფერხდებით ხოლმე და ვცდილობთ რომ არ დავნიშნოთ. Გადავიდეთ სხვა პრეპარატზე, სხვა ჯგუფის პრეპარატზე. Ამიტომ მე ეს უბრალოდ მაგალითად მოვიყვანე, იმიტომ რომ ექიმის დანიშნულების გარეშე ავადმყოფმა პრეპარატი არ უნდა მიიღოს. Კარგით. Და ერთი ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი, როდესაც მენოპაუზალური პერიოდია და აი აქ დადგინდა ოსტეოპოროზი, ან უკვე მენოპაუზა, ჩვენ აუცილებლივ ასეთი ავადმყოფები უნდა გინეკოლოგთან გავაგზავნოთ, ენდოგინეკოლოგთან, იმიტომ რომ ჩართვითი თერაპიები ენდოგინეკოლოგების დახმარება ჩვენ ძალიან აქ ჭირდება. ძალიან ქალბატონი თამარ, რემატოლოგები მარტო ამ პროცესს შეიძლება ვერც გაუმკლავდეთ. Რამდენად აი ძალიან საინტერესოა კიდევ ეს რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, რამდენად ხანგრძლივია თვითონ მკურნალობის კურსი. Ამოდით ხანგრძლივობამდე ვთქვათ მაინც რა ტიპის პრეპარატები არის ჯგუფები ახლა გვაქვს. აი ესე ახლავს თუ არა ამ პრეპარატების მიღებას რაიმე გვერდითი მოვლენები, ისა რომელიც არის ასოცირებული ამ პრეპარატების მიღებასთან უკუჩვენებაზე, თქვენ უკვე ბძანეთ არის მთელი რიგი დაავადები, რომელიც სამწუხაროდ აფერხებს ამ პრეპარატების დანიშნას და მე უკვე ხანგრძლივობა მკურნალობისა. ქართონ თამარ, მე ამ კითხვაზე გიპასუხებდით იმ საქართველოსიც და ჩვენ კონგრესებზე დავდივართ იმ მსოფლიო მასშტაბით ჩატარებული კვლევების პრეპარატი, რომელიც იძლევა რაღაცა უკუჩვენებებს, ის პრეპარატი დახლიდან იხსნება და ვთქვათ გართულებები გულსისხმთა სისტემის მხრივ. ჰქონდა ერთ-ერთ პრეპარატს ამისთანას, ვთქვათ პრეპარატი, რომელიც აი გლავკომებზე კატარაქტას დროს არის. ასეთი პრეპარატები რასაკვირველია, ხმარებიდან ალბათ არ გამოვა, მაგრამ დაკითხვა კიდევ ვიმეორებ ამისთან ავადმყოფებისა აუცილებელია. Და კიდევ ვამბობ, პრეპარატი ყოველთვის ინიშნება ექიმის მიერ შერჩევით დიაბეტიკ ავადმყოფთან ყველაფრის გათვალისწინებით. Menopauzis dros qvelaphris gatvalistinebit, sashvilosnos ekstripatsiis dros da evaroktomiis dros, ovaroktomiis dros, rasakvirvelia da simsimnur davadebebis dros, tulki ganvitarda es meoradi osteoporozi da sisxlis davadebebis dros meoradi osteoporozi, rasakvirvelia akats preparatta sherchva khdeba zalyan ძალიან აკადემიური დონით. ამიტომ დღეს ამ პრეპარატთან ნუსხას პრეპარატებს თუ გნებავთ ჩამოგითვლით. ასეთი პრეპარატებია დღეს, რომელიც დაღზე დგას: ტერაფლექსი, ტერაფლექსი ადვანსი, ბივალოსი, იყო და წავიდა, ბონვივა, ფლასტინი, რისებონი და ბოლოს და ბოლოს კალციუმი თავისი კალციდ-3-ით მიგონებს. კი ბატონო, და ეს კარგია რომ არის ამურჩევის საშუალება ხანგრძლივობა მკურნალობის. ხანგრძლივობა, აი ბიფოსფონატების ჯგუფის ხანგრძლივობა, ქალბატონ თამარ, ძალიან გრძელია, ერთწლიანია, ერთი წლის მერე. ჩვენ ვამოწმებთ ამ ავადმყოფებს ასე პრეპარატის დაწყებამდე ოსტეოდენსტომეტრიით, თუ საჭირო არის დექსას ვაკეთებთ, ის რენტგენო ოსტეოპეროზულ გამოკვლევას. ექვსი თვის მერე ეს ავადმყოფი მოწმდება, ვაგრძელებთ კიდევ მკურნალობას, ერთი წლის მერე კიდევ ამოწმებთ და ასე თანმიმდევრულად. ძალიან კარგი შედეგები გვაქვს ბიფოსფონატებით. პირდაპირ ეს რეზორბცია იშლება და აღდგენა ძალიან კარგად ხდება, მაგრამ მაინც უნდა ითქვას, რომ ასაკს მართლაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ქალბატონ თამარ, მართლაც ასაკოვანი ადამიანი უფრო სწრაფად ელოდება, ხომ მართალია?
აღდგენას, მაგრამ ნუ თუ კი იმას ვამბობთ, რომ ჩუმი ეპიდემია და ყოველწელიწად მოხუცებული კარგავს ადამიანი კარგავს 2-დან 4%-ამდე კალციუმს და მე უკვე ძალიან გვიან მოვიდა ექიმთან, ის აღდგენაც ალბათ ძალიან გვიან ხდება, მაგრამ ჩვენ მითითებას ვაძლევთ ყველა ახალგაზრდა ქალბატონს. Ყველა მეორადი დაავადებებით, რომელიც ჩამონათვალში იყო პაციენტებს, რომ აუცილებლივ მიმართონ ექიმს, ექიმ რევმატოლოგს, უბნის ოჯახის ექიმებს, რომლებიც ყველანი უნდა გადამოწმებულნი იყვნენ, იმიტომ რომ დღეს საქართველოშიც არის ხოლმე ესეთი აქციები, სადაც უსასყიდლოდ ხდება ოსტეოდენტომეტრიული კვლევები. ძალიან კარგი. ძალიან. ახლა ხომ არ აღგავთ თქვენ ინფორმაცია, რომ სადმე იგეგმებოდეს ამის ჩატარება? ახლა არა, მაგრამ ალბათ ეს გამოცხადებული არის ხოლმე და ძალიან ისეთი ფართო მასშტაბიანი ტელევიზიითაც არის ხოლმე. გამოცხადება და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი ქალბატონები ისარგებლებენ ასეთი შემოთავაზებით, ეცოდინებათ უკვე მათი ძვლების სტრუქტურული მდგომარეობა და ქალბატონები კვება. ჩვენ დაგვავიწყდეთ. კარგი, ჩვენ გვაქვს დრო კიდევ ერთი დიაბა. მთავარი არის კვება. რასაკვირველია, ყველაზე კარგი პროდუქტი, ეს ჩვენა მოსახლეობა მიცის, ყველაზე კარგი პროდუქტი მაინც არის რძის ნაწარმი და უშუალოდ რძე. რძე, მაგრამ ჩვენ ადრეც ვთქვით, რომ თავად რძის მიღება ყველას ერთნაირად არ შეუძლია, განსაკუთრებით რთულდება ასაკოვან ადამიანებში, მაგრამ თუ შეუძლია, ის არის ნომერი პირველი, ხო? განსაკუთრებული. მე არის არჩევითი ხილი და მე არ ჩამოვთვლი ეს არჩევითი ხილი. ხო, ერთი წამით, რძის მერე პირველ ადგილზე ხაჭო, ხო? ხაჭო და ყველი. დიახ, კი ბატონო. ყველი. ყველი. შემდეგი ხორცის პროდუქტები და რასაკვირველია ხორცი, აუცილებელია კვირაში ორჯერ მაინც, ეს არის თევზი, აუცილებლივ. ხილიდან ვაშლი, ბანანი, აი ყველაზე მეტი ის არის ბოსტნეულიდან, სტაფილოშია, კომპოსტოშია, აი ახალი კომპოსტო შემოდის ახლა. და სასმელი, რომელიც უნდა ავანტყოფმა იცოდეს, რომ არ უნდა დალიოს ქალებმაც და მამაკაცებმაც, ბევრი ალკოგოლი არ შეიძლება ქალბატონთან. და ბევრი ყავა, დიდი რაოდენობით ყავა. იცით რა შეასაქმე, ყავას უკვე რატომღაც, აი ბოლო პერიოდში ჩვენ მივხვდით, რომ პაციენტები ისე ყავას არ ეტანებიან რაღაცა მიზეზის გამო, რომ თითქოს ყავა წნევას წევს. ცოტა მცდარი აზრია, იმიტომ რომ ყავა იმდენად შარდენია, რომ წნევა ყავის დროს არ იწევა, მაგრამ ყავა, ბევრი ყავაც ალბათ. ბევრზე არის საუბარი, თორემ მე თვითონ ამ პროდუქტის ძალიან პატივისცემელი ვარ, ქალბატონო. 2-3 ფინჯანი, რა თქმა უნდა, არავის არ ვნებს პირიქით მას, უამრავი დადებითი თვისება აქვს, მაგრამ არიან კატეგორია ადამიანებისა, რომლებიც დღეს განმავლობაში 6, 7, 8 და ხანდახან მეტიც გამიგეროთ ამავდროულს ვესაუბრები და ეს უკვე რა თქმა უნდა არის ძალიან ცუდი. რაც შეეხება ხორცის ნახარს, ესეთი ძალიან ცუ წარმოდგენა, რომ ხორცის ნახარში არტალის წვენი და ეს აბსოლუტურადაც არა. ეს არ არის სრულიად საჭირო, რომ დიდი რაოდენობით მიიღოს ავანტყოფმა და ოსტეოპოროზის სამკურნალოდ გამოიყენოს. კარგით, ქალბატონო, ჩვენი დრო ამოიწურა, დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის. მე ცოტა ხნის მერე კიდევ შეგაწუხებთ, იმიტომ რომ სახსრებს უნდა შევეხოთ აუცილებლად, თუმცა ჯერ დაგასვენებთ, ასე მალე არა. შევახსენებთ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ თბილისის ცენტრალური საავადმყოფოს ექიმი რევმატოლოგი, მთავარი სპეციალისტი ქალბატონი ნონო ტატიშვილი იყო სტუმარი. ქალბატონ თამარ, მე ერთი მაინც მინდა ვთქვა, მე მინდა თქვენ დიდი მადლობა გადაგიხადოთ. რატომ? მე პირადად იმიტომ კი არა, რომ თქვენ მე მიწვევთ, არამედ როდესაც იწყება გადაცემა ისეთი დიდი სიყვარულით თქვენს მიმართ, ეს პაციენტები რა არაჩვეულებრივი გადაცემები გაქვთ, რომ ჩვენი პაციენტები ესე ყურადღებით გიხმენენ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. კარგად ჯანდებოდეთ, ძირფას რადიო მსვენელებო, ჯანმრთელობას გისურვებთ და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. კარგად.
ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე.